მომიმუშავე რობუქსების საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისევ საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით მაგალობო, ჩემი სახელია Mailfly Hopi. დღეს შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს Roblox-თან დაკავშირებით და სანამ უშუალოდ ვიდეოზე გადავიდოდეთ, არ დაგავიწყოთ რომ გამოიწოთ არხი. დალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ საერთაშორისო რომ არ გამოტოთ მომავალი ვიდეოების სასტავი. ალბათ ხმის ტემპერთან გამომდინარე ხვდებით რომ ცოტა ჩუმოცაუბრობ, თუმცა გასაგები იქნება თქვენთვის ჩემენასაუბრები იქნება გამომდინარე რომ მიკროფონთან ძალიან ახლოს ვარ. და მოკლედ როგორი სიტუაცია არა, ეხა ხამის ორის ნახევარია თენ, ნუ ყველა არის 14 და მოკლედ გადაწყვიტე რომ ვიდეო გადამეღო, რომ 14-ში ვიდეო დადებულიყო, ამიტომ 14-ში მაქვს ძალიან რთული დღე და კიდევ ერთი კარგი საახლე მინაკითხრა, დღეს თუ მოვასწარი ხამე ვიდეოს გადაღება, მეორე ვიდეოც დაიდება და პლუს ამ ვიდეოში გამარჯვებულს არ გამოვავლენ და მეორე ვიდეოში იქნება გამარჯვებული წინა გათამაშებასთან დაკავშირებით, რაც წინა ვიდეოში იყო გათამაშება. იმ წინა ვიდეოს ჩაუჯექით, როცა ამ ვიდეოს მორჩებით ყურებას, იმიტომ რომ ამ ვიდეოში ძალიან კაი სიახლეები გვაქვს და დღეს მოკლედ გავძარცვავთ, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიწერდა ხოლმე რომ რატი გაძარცვე რაღაცებიო, მოიხოდეო და მეთქი რატომაც არა გავძარცვოთ. Там плюс აკეთებს ძალიან მდიდარი მოთამაშე კოს 12 მილიონი აქვს დაახლოებით. და ვფიქრობ რომ ძალიან მაგარია, მოდი შევიდეთ აქ იარაღიც ავიღოთ და let's go boy და ვიძარით ეს რა პონტია, ეხლა პროსტა მითხარით სასტავ. აი მანქანა რა პონტში დამახია ეხლა ამან, ჰა? აი გადამაგდო ბიჭო. აი ესეთი სინაგლე არ ვიცი ძმა. ესეთი სინაგლე არ ვიცი სასტავ. აი ხო პოლიციელი რო ხო არ ხო აგისიეს, ჰა? უბრალოდ რა გააკეთა და ამოგამეთ. მანქანა გადამაგდო. მანქანა ჩაკეტა და ჩემი მანქანა იყო. ანუ აი ეს არის მარტივი მაგალითი, თუ რატომ არ უნდა დატოვო მანქანა ღია. აი ესეთი ნაკლები რო არის თქვენ. ნახე, ნახე. წავიდა ბიჭო და მანქანა ჩამიკეტა. აი ესეთი რაღაცა მე არ მინახავს მომღონ მარტო. პირველი შემთხვევა იყო მართლა გეუბნები, ანუ ჩემთვის კარები არავის არ დაუკეტია. უცხოელს მით უმეტეს. მაგარი განაგლებულები არიან, აჰა მეს დაუკეტავ ხა და მე ყოველს ვარდივით ძმაო. მოკლედ Blade-ზე ჯერჯერობით არაფერ სიახლე არ არის და ხვალ საბოლოოდ იქნება რა იმ სიახლე. თუ იქნება სიახლე, რა შევეცდები რომ გაგაგებინოთ, რა თუ სახში ვიყავით რაღაც, მაგრამ ხვალ ისეთი საშინელი დღე მაქვს რომ აზრზე არ ვარ რა იქნება და როგორი იქნება რა. ხო, მოკლედ აქ რა ხდება. ერთი წუთი. ვაი მე გავიბაგე. გადი, ოპა, всё, ეკარი. მოდი. ეს. აა, სერობა. ქართველი ყოფილა. გასაღები. გასაღები, ჩემო გამომწერო, გასაღები. აუ, რა მაგარი კაცია, მაგრამ გასაღები მომილა. No. აა. ქართველი, ზედჰოპე ხო დამიწერა. ეს რომ უკალი ქართველი არის ხო? მოიცადე, ეს თუ სხვა ტიპი იყო, სასია რა ვარდო. ვარ გადავ. დავაი, let's go. ოი, დავი. მე და მილიონერი იმენა ვგულაობთ რა. დავაი, ერთად გაგვაქვს ბანკი ძმო. ნახე ამას ისაა, ბიჭო, ჩეთპაკი რომ გადარჩეს ყოველ შემთხვევაში. წავალოს. აპაპაპაპა. იგი შენ გადარჩები ძმა. იგი შენ უეჭველზე უეჭველი გადარჩები. აუ, მე და მილიონერმა რეფშალი ჯობთ. აუ. Kate. რას ესმა, ჩაჩი არ ჩახედოთ ჩემი. აი, რამ გაგამწარათ, ბიჭო. ნა ხოძე არიან ორები. დავაი, აუ, მე და მილიონერმა ნახეთ რეები ვიჩალჩეთ. Let's be friends, bro.
My name is MPH on Rata. Why is that so? My name is MPH on Outbe. Outbe. Ano, YouTube. My name is MPH on Outbe. I'm a fake cop. Get inside, bro. Okay, nice. Get into the car. Tada. It's real, serious, bro. This, bro. Brother, I'm excited. That rato, I see him. Sorry, bro. It's my way. That's one of your patar boss. I see rato. I hear him. Serious, just keep going. I see it, brother. Agi, one, ma. When you have a chance, I'll get I'll do it. გაძარცვული მაქ ბიჭო ხო არ დაუ მეორე სართული ისია ძან დავიდე ნახე ბიჭო მე 11 მილიონი აქ ტიპს და მე ნა სათახარო და რეებს უწერი ძმო დავაი ესეც ეს გავხსნით უკვე ესეც აი დატეხეს ყველაფერი ბიჭო დატეხეთ მაგის მომენა Aus jetzt in einer Ganachle Pipse, jetzt ja ich sammle auch die Ganachle Pipse, ey, Ramdini Glitchi, ob ich auch, ach la, rara, in den hat. Ey, Moment, dann zu dir, ey, Dini Glitchi, ob ich auch, der Kurak, der will er sich am Sosche geht, so. Ramdini Lavaza. No, jetzt am Aber, jetzt am Aber. Let's go, let's go. Let's go, buddy, let's go. Leut. Okay, wie ist der Ausperson-Age? Millionaire, brother. Opa. Ah, gelo de vaso de una gente. Hey, doctor, let's go. That's the guy. Oi, me, adi. Where are we, Pustera? I have no talk, so to a chili, but courage. Ich habe auch gesehen, Ey, Albert, ich habe mich unter das Zartschau auf das Video. Martla. Albert, ich habe mich unter das Zartschau auf das Video. Du hast interessiert, dass du gut Zartschau bist. Ja, das ist auch ein Auge. Ich habe mich auch ein Auge. Ich habe mich auch ein Auge. Au, help me, ja, bro. Zartschau, ja. Oi, mit dem ich habe. Attik. Radoch. Amasa chovdan usef, zhan izze. Au 8000 stersu vinasfali, imina makari strapete, imina sigre makana tsmao. Makra mevaseba. Opa, let's go. Davide. Isi momenta ni domze sheizleba ekhro gavatamashoe. Zena videoshi 5 khlo magi shemdekrit. Omite khave gavatamashoe. Ra problema. Ну, это когда вы нахуй комментарий. Я хочу видео, чтобы это угиптов, санитарный момент. Я чем назвать?
აი ხო ხვდებით როგორი ტიპი მოულოდნელობა რომ ებასება რა წეგანოთ უკვე შემდეგ ვიდეოში თქო და ეხლა რო ვაკეთებ რა კაი მოკლედ bad guys ვურიცხავთ ეხლა გილო თო მეგობარო შენ კომენტარი დავინახე და გირიცხავ 30000-იან кейს რა და აბა შენიც ეგა დავურიცხეთ მაო და მალობა რო 0BL გუერჩი გვიდგახარ და აქტიურობ და რამე რომე რა კაი კაც ხო და რა ვიგინე ლაიქებს მიხედეთ მოდი შემდეგ ვიდეოში გამოვავლენ აი ეს რენდომად ავირჩიე ა კიდე შეიძლება რომ ერთი კომენტარი ავირჩიო აი ნიკა ან დათო გეიმერი YouTube-მა დაწერა იმედია მოვიგებ წარმატებები ყველას აჰა მოდი ჰა რაი რა უნდა ბრო აი აჰა დავაკოპირე კომენტარი ჩავაკდე უცებ თქვენს ბობოს ვიცე ორი უცებ გიფტი აჰა დავგიფტე всё ეგა დაი გიფტე ძმა ხო და მოკლედ ცას დავუგე ორგანს დავუგიფტე 30000-იანი кейსი ვფიქრობ ძალიან მაგარია და აი შემდეგ ვიდეოშიც დავგიფთავთ პროსტა ამ ვიდეოშიც უნდა მოხდეთ ლაიქები. ან ძინა ვიდეოზე დიდად ვერ მოიხოდა, მაგრამ ეს მე მომწერა, თარგი გონდა თქვენ მოგწერეს და ძინა ვიდეოში ვერ მოიხოდა დიდი ლაიქები, მაგრამ ყველაზე ხართ რა, მაინც უნდა მოუხოდოთ და უნდა გავაქტიურდეთ. რომ რა იგი? ნგრა რა უნდა. ოღონდ სიო ეგა. აა ბიჭო მანქანა. აი დადი ბრო. აა. მიდი. გეუბნები, ეს იმენა ჩვენი ძმა კაცი გახდა იმენა რა, ეს უცხოელი მძარცველი რა. Let's go boy, let's go boy. დავიდე first bro. ის რა კეთილი პოლიციელია ბიჭო, ძალიან კეთილია. ძალიან კეთილია. წავი, ონლაინ ანიმაცია უყენე ამას. ოპა, 4800. Not bad boy. Yes sir. Это раз гагучит, а вот даже зма. А, даже. Эй, хай ту, видео. Legendary gamer. Ayo. Check my shirt. Hi. Rasukan dong, bro. Tain kan itu. Wow, nice. Thanks. Ahí te pilla la quinta todo. Oye. No me si van ganando yo vine a chicar, man. ¿Cómo que les has estado? Caiba, capicho. Vamos a cargarme con el tema. Era esto. ¿Cuánto me gusta a mí que tanto? No puedo que tanto. Era un total, mina. რა გონი განცირული ვარ ძმო. მოგეთ მეგობრებო. ეს ეს მორგია ეს მილიონერი. აი 12 მილიონი ცოტაა ვერიტყვით ხარ ამ. მოგეთ მეგობრებო. დღესთვის ის იყო. იმედია მოგეწონათ, არა გავიცით რომ გამეწოთ არხი და ლაიკით ვიდეო და აი ეს ნაპირზე გველოდება რა მაგარი კაცია. და მოგეთ წავედი ხა მე. და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში რომელიც დაიდება დღეს საღამოს სავარაუდოდ. ან თქვენთვის დღეს, მაგრამ ჩემთვის, რავი, ეს რა ორი საკლია 20 რამდენი წუთი. რამდენი წუთი? მომოჩი მე. ყველა და 23 წუთი. ნაის. და მოკლედ ოპა, უნდა ხილა გიყავს. აა, შენ გონი მე არ მყავს. ამას ეგონა რომ არ ყავდა? გაგუჭა. დაგუჭ მაგასთან რა ნინა. ბანკიო. მოგე წავედი ახამე. და დავგაზი რა. ნუ შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. მოდი აი ეს ვიდეო ეპიზოდების მიხედვით გავაკეთოთ. მეორე ეპიზოდიც გავაკეთოთ ამ ვიდეოს. მგონი რომ საინტერესო იქნება, აა დროებით, ბრო.